შუახევის მუნიციპალიტეტი, სოფელი ბუთურაული. ადგილობრივი მოსახლეობის და საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ადამიანების თქმით, აქ მიწიდან ამოედინება წყალი, რომელიც დიაბეტს კურნავს. მიწიდან ამომავალი წყალი ამავე სოფლის რწმუნებულმა ამირან მახაჯაძემ ერთი წლის წინ მარტის თვეში შემთხვევით მაშინ აღმოაჩინა, როდესაც ნატბეურის ტერიტორიას, ასე ეძახიან ამ სოფელში ფიჭვების ფერდობს, ხმელი ხეებისგან ასუფთავებდა. ხოდა ტრაქტორი ჩამევიყვანეთ. ტრაქტორმა პატარა გზანა გეგივგეთე, ვთქვით რომ მანქანით ამივიტანთ. ტრაქტორი რო ჩამევიდა, პატარა გაკრა ტრაქტორმა, ხოდა ტრაქტორმა ჩავარდა და ვეღარ ავიდა. წყალი პატარა რაღაც გამოჟონა. ხოდა გამოთხარა წყალი გამევიდა პატარა. 4 წუთში ივსებოდა 10 ლიტრა. ტექნიკის გამოყენებაზე უარი თქვეს და შეშის გადატანას ხარების საშუალებით შეუდგნენ. ტერიტორიაზე მუშაობისას კი დაღლილზე მიწისქვეშა წყაროს სამი თვის განმავლობაში სვამდნენ. რის შემდეგაც, როგორც წყლის აღმომჩენი ამბობს, მოულოდნელად მის სისხლში არსებული შაქრის დონე დარეგულირდა. ეს რასაც მე ვთქვით, რომ ეს რაც მომიხდა, მაიც წყალის ბრალი ხომ არ არის, მე მაგ წყალს ვსვამდი მე. სვამას ძალია, ერთმა ძალია, ორმა ძალია, სამმა ძალია, ბევრმა ძალია. და ექვსი თვეა გუწყვეტელი საქართველოს კუთხე არ არსებობს, რომ ადამიანი აქ არ იყოს მოსული და 70-80% არის კმაყოფილი. ბევრმა ინსულინზატოა. აგე ჩვენი სოფლიდანაც, აქ აღმა სოფლიდანაც არიან, კახეთიდან ბავშვები იყვნენ, 5 წლის ბავშვი შაქარი. 500 ქვეით ვერ წამოუყვანეს და აქედან ჩაიტანეს წყალი. ალევინეს 140-140-ზე ჩამოუყვანა შაქარი. მაკურნებელი წყლის ამბავი სოფლიდან მალე გავრცელდა. ადგილზე იყვნენ სპეციალისტებიც, რომლებიც ამ ეტაპზე წყაროს თვისებებს ჯერ კიდევ იკვლევენ. თუმცა მიუხედავად ჯერჯერობით არარსებული ლაბორატორიული დიაგნოზისა, აქ ყოველდღიურად წყლის მსურველების ნაკადი არ წყდება. მიწის საფარის გარეშე დარჩენილმა წყაროს დონემ თანდათანობით იკლო, ამიტომ წყლის შენარჩუნების მიზნით ადგილობრივებმა წყარო დააგუბეს და საკუთარი ძალებით ადგილი შემოღობეს. მაღლა დაგუბებული მაკურნებელი წყალი აი ამ კონსტრუქციის საშუალებით მილებში მოედინება და აი ამ აუზში მთელი ღამის განმავლობაში გროვდება. დაგროვილი წყლის გაცემა ყოველ დღე დილის 5 საათიდან დილის 10 საათამდე გრძელდება, ხოლო რიგის რეგულირება ტელეფონის საშუალებით ხორციელდება. დილის 6 საათიდან დაახლოებით 150 კაცი ყოველ დღეს მოდის წყლის დასაღებად, სამკურნალო წყლის დასაღებად. ახლა ვინაიდან დებეტი ცოტაა, ვეცდებით, რომ 20 ლიტრა ყველას შეხდეს. ყველა მოქალაქეს ჩამოსულია შორეულ კუთხიდან, ყველას ხო უნდა მივცეთ. არავით არის 50 ლიტრა, არავით არის 100 ლიტრა. 20 ლიტრი უნდა შეხდეს ყველა მოქალაქეს. თუ წყაროს მაკურნებელი თვისებები შესაბამისმა გამოკვლევებას დაადასტურა, შესაძლოა მომავალში სოფელი ბუთურაული უნიკალური აღმოჩენის სათავედ იქცეს.